მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ჩემთან უკვე საღამოა, მთელი დღის განმავლობაში თავი ვერ მოვაგე თქვენთვის, ვერაფერი ჩამეწერა და ვერაფერი მომეყოლა და ვერაფერი მეჩვენებინა, იმიტომ რომ ვაცხობდი ტორც. ტორც ვაცხობდი ერთ-ერთი თქვენთაგანის თხოვნით და თქვენი თხოვნა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც თეატრალები ამბობენ, მისი უდიდებულესობა მაყურებელიო. ვინ არის ამ სიტუაციაში ყველაზე მთავარი, ვისთვის კეთდება ეს ყველაფერი, რაღაც თქმა უნდა თქვენთვის, ასე რომ რა გამოვა თუ მე თქვენი პატარ-პატარა სიძულები არ შევასრულე. ჩემი ძაღლი რაღაცა იმას ჩანთას არ შარიშურებს, იმედია მალე მორჩება. ერთ-ერთი თქვენთაგანი მთხოვდა რაიმე ალუბლით გემრიელობა გაგვიკეთეო და მეც მართლაც მინდოდა 10000 გამომწერთან დაკავშირებით რაღაც გამეკეთებინა და ეს ყველაფერი წამოვიწყე დღეს. გამოვაცხე ძალიან გემრიელი შოკოლადის ბისკვიტი მდუღარე წყალზე. ძალიან ნაზი და გემრიელი ბისკვიტია და მართლა ძალიან მიულაკეთება. მომამზადე არაზნის მოხარშული კრემი, არაცოცხალი მოხარშული. არის ხოთაშორის რეცეპტი ჩემ აქვს, მაგრამ მე ამ ტორჩი გავიმეორებ, იმიტომ რომ სადღაცა წლების წინ არის გადაღებული. ჩემთან არავინ არ არის, მეზობლებთანაა, რა გინდა ბუბუკა? მოდი ბუბუკა ჩემთან, მოდი, მოდი. მოვიდა, ეხლა კბილები ეფხანება ბუბუს და ეს ამაშვება. მკვეს, თავისი პატარა ნემსივით კბილებს. დედა ჩემი ძახის ისაა, რა ქვია. ზარმაცი გლეხის ყანასავით და კბილებიო, ალაგაქვს, ალაგა რა აქვს. ინდირი პედერაა ძი, პატარა. მოკლედ, აი ესე, ერთ ორ დღეში ამ ტორტ მთრალ ალუბალსაც შემოგთავაზებთ. ალუბალი უნდა რა თქმა უნდა და რადგან თვალი ქვია მიხვდით ალბათ რომ ალკოჰოლიც უნდა თქვენ ალბათ რა თქმა უნდა გასინჯული გექნებათ ეს ტორტი მე მიყვარს მე ზოგადად მიყვარს ალკოჰოლი მაში ნამცხვარში თუმცა ალკოჰოლი ისე არ მიყვარს და თრობა საერთოდ არ მიყვარს მაგრამ ნამცხვარში აი ეს არომატი რაღაცა ეს პატარა იმას აძლევს ელფერს მე ვაკეთებ ცოტა განსხვავებულად, ყველა სხვა ჩვენი რეცეპტი გვაქვს, ვაკეთებ ცოტა განსხვავებულად, გაჩვენებს ყველაფერს დეტალურად. და მოკლედ აი ამის გადაღება მომზადებაში ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ რუბლიანი და მომენტებში წვიმიანი დღე გქონდა, უსაზღვროდ ცხელოდა, აი თავიდან ბოლომდე გავიწუწე, განსაკუთრებით ცხობისას, როცა ჰაერღუმელი ჯავრდე. და მაგრამ ყოფილი ვარ რომ არ დამეზარა და დავიწყე ეს ყველაფერი, მაგრამ ვლოგები დამრჩა ჩაუწერელი და გადავწყვიტე რომ დღეს საღამოს ჩაგიწეროთ აი ესეთი სალაპარაკო ვიდეო და გავცე ყველა თქვენ კითხვას პასუხი, რომელიც მე ჩემი ვიდეოების ქვემოთ ვნახე. ამოვწერე, იმიტომ რომ ტელეფონით ვიღებ და ქაღალდზე ამოვწერე და საკმაოდ ბევრია. შეიძლება ორ ნაწილადაც გავყო ეს ვიდეო, ვნახოთ, თავი რა შეგაწკინოთ, თუმცა ეს გამოვიდა ახლა საათნახევარი იმასა სრულმეტრაჟიანი კინოსავით. დავიწყოთ აბა პირველი. აბატონო, ალუბლის ნამცხვარი გამოგვიცხეო, ამაზე უკვე ვილაპარაკე. კი ბატონო, 2-3 დღეში აუცილებლად იქნება მთრალი ალუბალი, ხოლო შემდგომ დგომ უნდა გავაკეთო ტარტი. ამ ტარტს ძალიან უხდება კენკრა და რადგან ალუბლის სეზონია, ალბათ ალუბლით გავაკეთებ ჯერ და მე რაღაცა სხვას მოვიგონებ კიდე. ერთ-ერთ კომენტარში პატივისცემით და სიყვარულით, რა თქმა უნდა, ეს ისეთი კომენტარი არ არის, რო ეწყინოს ადამიანს და გაბრაზდეს რა სისულელია. ძალიან ესე მეგობრულად ქალბატონი მეკითხება, მეტი ასაკის მეგობრულად 55-ისო. ვიცი, სადღაც მე-9 კლასიდან მე უფრო მეტი ასაკის მეგონა ხოლმე ყველას, ვიდრე ვარ. ამბობდნენ რომ ჭკვიანი ქალები ესე გამოიყურებიან, ამჯერა მე მაგ ამბის, მაგრამ აი არ ვიცი, შეიძლება იმიტომ რომ ვერ ვიტყვი ახლა რომ საქციელი ისეთი ის ჰქონდა დიდის და დალაგებულის, რომ მოგიყვეთ მე სკოლის მოსწავლეობისას და სტუდენტობისას და სტუდენტობის მერე ზრეები მაქვს ნაკეთები, რამდენი კანონი მაქვს დარღვეული, რამდენი სისულელე მაქვს გაკეთებული, აი мама папури თავისუფალი ახალგაზრდობა მაქვს გავლილი, ასე რომ ვერ ვიტყვი რომ ეჭკუა დამჯდარი ვიყავი და იმიტომ გავდი ასაკოვანს თქო. არ ვიცი, ალბათ წონა რომ მქონდა ზედმეტი გამხდარი და ესეთი იმედა ქანქალა და წელში გადაწყვეტილი არასდროს არ ყოფილა, ძალიან მინდოდა ყოველთვის, მაგრამ არ ვიყავი.
მე რასაც უყურებ ახლა ეს 18 კილო, თუმცა 18 აღარ არის, უკვე 13 კილოა, 5 კილო მოვიკელი. რაც მოვიმატე, მე თვითონ ხედავ, რომ ასაკს მატებს, მატებს ასაკს ზედმეტი წონა და ასევე ასაკს მატებს ის, რომ მე მაქვს ხელი თმა, რომელსაც ვაწესრიგე. ნელ-ნელა. ასევე ალბათ მე გამომეტყველებაც შემეცვალა და უფრო მეტი ასაკი და რაღაცა დაღლა შემეტყო სახეზე. იმიტომ რომ ბოლო ერთი წელი ფაქტიურად მე მაქვს რაღაცა ნევროზი და დეპრესია და მქონდა და დევიტამინის ნაკლებობა და აი ეს ანტიდეპრესანტებმა გამომეყვანა ეს 2-3 თვეა მდგომარეობიდან, თორე მანამდე თითქმის ერთი წელიწადი აი მას ვითმენდი და ეს ხო იცით რა ძნელია ავადმყოფობის მოთმენა და ეს გაურკვევლობა. არ გამკვირვებ ანამდვილად, ყველას ასე გონია ხოლმე. მე არ მაქვს ამასთან დაკავშირებით პრობლემა. მიყვარს საკუთარი თავის მოვლა. თუ საშუალება მაქვს მითუმეტეს, მაგრამ გადაჭარბებული არაფერი არ მიყვარს და ახლა ამ ჯგუაზე ვარ, რომ არასოდეს, ალბათ არასოდეს მე პლასტიკურ ქირურგიას არ მივმართავ, არასოდეს აი ნემსებს არ გავიკეთებ. აი იცით რა, ზოგ შემთხვევაში ამართლებს, კარგათ აქვს ხალხს ეს ყველაფერი. ზოგ შემთხვევაში გაშეშებული აქვს და უკვე ძალიან სასაცილოა. მაგრამ მე აი ამ ჩხლეტის ტკივილისთვის და ტრავმისთვის ჩემთავს ვერ გავიმეტებ. მე ვარ ისეთი, როგორიც ვარ და მე მგონი არაფერი არ იმას ვცდილი, რომ ადამიანი ბუნებრივად ღირსეულად დაბერდეს და უფრო მგონია, რომ გული თუ არ ბერდება და გონება თუ არ ბერდება და ხალისი თუ აქ ადამიანს რამდენი წლისაც გინდა იყოს. შემდეგ ჩემმა ფისოების მოყვარულმა თამამ მკითხა, ფისომ როგორ მიიღო ბუბუო? ფისომ ბუბუ მიიღო ძალიან კარგად. სიმართლე რომ გითხრათ, ჩემი ფისო არ არის ისეთი თბილი, ნაზი, მოყვარული და ისეთი უწყინარი ფისო არავითარ შემთხვევაში. არის ქუჩიდან აყვანილი, აი თავი რო ძლივს გადაირჩინა საცოდავმა ისეთ დღეში იყო იმ ქუჩაში. თავიდანვე ძალიან ისეთი იყო, აი თავს რო იცავდა, ის გამხდარი და ჭიებიანი და გაუბედურებული და ასაკი რო ვერ დაუდგინეს ისეთი ნაშიმშილები რო იყო ზოოვეტერინარებმა, აი ესეთიც კი თავს იცავდა ჩვენგანაც კი და ძალიან იყო შეშინებული და აი ძალიან იყო გაუხეშებული ქუჩისგან და ცოტა არ იყოს და კასტრაცია დაგვიგვიანდა. ანუ ეს რაღაცა ჰორმონალური მამაკაცური რაღაცები რო დაეწყო, მე სასტრეფო გავაქანეთ და გავუკეთეთ, მაგრამ ჯობდა ცოტა ადრე გავაკეთებინა. ამან ხასიათზეც იმოქმედა. საკმაოდ ესეთი აგრესიული არ არის, მაგრამ ესეთი დიდი ძიმე კატაა, იმისი ტორი მტერს მოხდა. ესეთია რა, საშიში კატაა. აი დაუფხოჭნივა, აი რასა რაც არ უნდა იმას ვერ გააკეთებინე. აი ეგეთი ტიპია. მე სხვა კატებიც მინახავს ისეთი თბილები, წყნარები, საყვარლები, ჩემ მეგობრებს ხავ. არა, ეს ესეთი არ არის და მე ვფიქრობდი, რომ ალბათ სხვადასხვა სართულზე მოუწევთ ძაღლს და კატას ცხოვრება და ახლა ალბათ რამდენიმე წელში ალბათ რაღაცნაირად შეეგუებიან. არა, პირველივე დანახვისთანავე მართალია რომ დაინახა ეს რაღაცა მოძრავი სათამაშოსავით არსება, კუდი გაეფოფრა, მაგრამ იმავე საღამოს დასუნა, ჩვენ რა თქმა უნდა ყურადღებით ვიყავით, გვერდიდან არ ვცხედებოდით ესე დავშტერებოდით დაძაბულები. იმავე საღამოს გავაცალცალკევეთ, ჩვენ საძინებლებში დავიძინეთ და ცხოველებიც ცალცალკე იყვნენ და მეორე დღიდანვე ერთ ოთახში გამოუშვით და ჩვენი ყურადღების და მეთვალყურეობის ქვეშ დაიწყეს ერთმანეთის სუნვა, ერთმანეთის მოფერება. ახლა უკვე თამაშობენ, ეს სადღაცა მე-6-ე, მე-7-ე დღეს უკვე მშვიდობა დაამყარეს და აი დღეს სადღაცა 10 დღეა გასული ალბათ, რაც პირველად ნახეს ერთმანეთი და ერთმანეთსაც კი მიუწვნენ. აშკარად კატა გრძნობს, რომ ძაღლი პატარაა, თუმცა ძაღლის სულელია, ვერ ხვდება რომ უნდა მოერიდოს, ვერ ხვდება რომ ის უფრო ძლიერია და შეუძლია რამე დაუშაოს. კბენს, მე მგონი დედაც გონია და ძუძუს ეძებს მუცელზე, მაგრამ მე მაინც გონია რომ 10 დღეში თუ ესეთი არაჩვეულებრივი შედეგი გვაქვს, რასაც მე არ მომავლობდი არამედ ერთვეში და ორთვეში, ესენი მართლა დამეგობრდებიან და უკვე აღარ შეგვეშინდება ჩვენ მათი ერთ ოთახში დაძინება, ერთ ოთახში დატოვება. ახლა ასე არ ვიქცევით. თუ ჩვენ არა ვართ ცხოველებთან ერთად, ერთ-ერთი მაინც ცხოველებს ჩვენ ერთად არ ტოვებთ მეთვალყურეობის გარეშე, მაგრამ მთლიანობაში
კითხვაზე პასუხი როგორ მიიღო კატამ ძაღლი, მე ვთვლი რომ ძალიან კარგად. არ მომელოდი და ძალიან კარგად. შემდეგი კითხვა, კითხვა არა, მირჩიეთ ბატეტის ტბა. არა ჩვეულებრივია, ვამბობენ და აუცილებლად უნდა წავიდე და განსაკუთრებით შემოდგომის პირი სანამ ატალახდება, მაგრამ უკვე ფერი როა შეცვლილიო, აი ფერიცვალების შემდეგო არაჩვეულებრივად ლამაზი და ლამაზი კი არა მშვენიერიაო და უნდა წავიდე. ასევე აღშფოთებული კომენტარი, რას ქვია სტადიონზე არ გიშვებენო. აბსოლუტურად გეთანხმებით, რას ქვია არ მიშვებენ. აი სიტყვაზე ამ ყოფნის ისე ვარ აღშფოთებული. რა გინდა ქაღალდი გინდა რომ შეჭამო? არა ბუბუ, შეჭამ ქაღალდს. ცუდად გახდა. მე როგორც აი ესე ვერ გეტყვით რა ხა პირდაპირ მან გამგებელმა მითხრა, ან ოფიციალურმა წარმომადგენელმა არც მიკითხავს და ვაპირებს სიმართლე გითხრათ. მე გადმოცემით ესე, ვინც გარშემო კორპუსებში ცხოვრობს, იქ ჩემი თანამშრომელია, იქ ჩემი ამხანაგია, მითხრეს რომ ამბობენ რომ გაკერძოვდაო, კერძომ გააკეთა რემონტიო და დაადო ბოქლომი. ქარელელმა იყიდაო და ქარელის გუნდის თამაშებისთვისო და ქარელის გუნდის ვარჯიშისთვისო და აი ესეთი რაღაცა შეხვედრებისთვის არისო და უშვებენ მხოლოდ აგარას თავისი პატარა ნაკრები კი არ ყავს, ნაკრები ყავს ბავშვების, მოზარდების, უშვებენ მხოლოდ მათ ვარჯიშებზე, ქარელიდან ამოდიან ვარჯიშებზე და რაც გარემონტო და იმის შემდეგ შირია შეხვედრები, აი მაგალითად ხაშური ქარელი, აგარა კასპი, აი ესეთ შეხვედრებია, ხოლმე დღესაც იყო ხმაისმოდა. მაგრამ ის ამბავი რომ აი ამ ხელა სტადიონზე რომელიც ორად არის გაყოფილი, ფაქტიურად ორი სტადიონია. ორად არის გაყოფილი და არც ერთში, არც ერთ დღეს, დღის არც ერთ მონაკვეთში რიგით ადამიანს აკაურს თუ სტუმარს თუ რა ვიცი ვინც გინდა ვარჯიში უნდა და რბილი სპორტული ფეხსაცმლით იმ ბალახზე უნდა რომ წრეზე ირბინოს და ამის შესაძლებლობა არ აქვს, იმიტომ რომ დაკეტილია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უსამართლობა და საერთოდ კერძოზე გასხვისებაც უსამართლობა იყო თუ ეს სიმართლეა. და აუცილებლად უნდა გავარკვიო ამ ამბავს. აი მივალ პირდაპირ აი ყოფილ საბჭოს შენობაში ის რაღაცა არ ვიცი ხა სიმართლე რო გითხრათ, პრეფექტი ქვია, გამგებელი ქვია. უნდა მივიდე და უნდა ვიკითხო რომ უგაცრავად მართლა გაკერძო და მართლა შეიძლება შიგნით შესვლა, იმიტომ რომ იცით რა ხდება? რაღაცა კუთხით კარგი არო დაკეტილია, შიგნით არ შედიან ლუდის დასალევად, შიგნით არ შედიან დასანავგიანებლად, საქეიფოდ და ბალახს არაფუჭებენ ტვილა, მაგრამ იმ ვიწროებში, ვინც გამხდარია და თუ ბავშვია, მაინც ზრება. აი როგორც კი გაკეთილები დამთავრდება, მთელი ბავშვები შიგნით შერბიან და თამაშობენ იმ ვიწროში და ახლა მე იმას არ ვამბობ რომ არ უნდა შევიდნენ. უნდა შევიდნენ, ისინიც უნდა შევიდნენ, რა თქმა უნდა. და თუ ისინი შედიან, ბარემ ჩვენს გავიღონ ახლა 1-5-6 ქალია, რომელსაც ვარჯიში უნდა და 1-2 კაცი და რა იყო ჩვენ რა დავაშავეთ. ასე რომ გეთანხმებით, აღშფოთებაში გიერთდებით და მაგ ამბავს აუცილებლად გავარკვევ. ისევ ჩემი თამა მეკითხებოდა, შენს უკანო ბიტლზის წიგნიაო? კი გენაცვალე, ბიტლზის წიგნი ახლავე გაჩვენებთ. აჰა. რაო, გუბუსა. აი. ეს არის ბიტლზის წიგნი, ქართულია, დრიდან დღემდე ქვია. პერი ბაროუზია ავტორი, მე ავტორი აფეს მეუბნება, ანუ არ არის ქართველი. გია ქარჩხაძის გამომცემლობა. ქარჩხაძის გამომცემლობა. მოიცა ქაღალდი არ დაპუჭო, შენ შემოგალ. მომეწონა ძალიან. აი, იცით როგორ არის გაკეთებული? როგორც ბულვარული პრესა. ფოტოებით არის აკინძული და თითოეულ ფოტოს აქვს კომენტარი და ძალიან ბევრი ინფორმაცია. ძალიან კარგად არის გაკეთებული. აი, ესე რომ თქვა, რომ დიდი აბზაცები, შინაარსი, ისტორიის თხრობა არ არის. გაკეთებულია როგორც ბულვარული გაზეთების კალონკი, როგორ არის ქართულად, აი ეს ისინი უჯრულები. და ძალიან ბევრი საინტერესო ფოტოა. მე ბიტლზე ამდენი ფოტო ინტერნეტშიც არ მინახავს მართლა. იყიდა დედამ პენსიაზე დადიან აქ გვერდზე სოფელში, დაახლოებით 1 კილომეტრშია ქვენათ კოცაში, პატარა ლიბერტი ბანკის პატარა ფილიალია და დედა მამა მიდიან ხოლმე თვეში ერთხელ და იმავე ლიბერტი ბანკის პატარა განყოფილებაში
იყიდება საკანცელარიო ნივთები და ციგნები და ციგნებზე არის ფასდაკლებებიო და დედამ თქვა მაზე განსაკუთრებით კომპიუტერი რო ქონდა გაფუჭებული, აბა რასაკეთებ, ხა დამტენი უნდა გამიფუჭო, გამოიღე პირიდან. კვილები ეფხანება და ყველაფრის ხრის პერიოდია და ყველაფრის ხრავს და აფუჭებს და ყველაფერი ზემოთ აქვს შემოლაგებული, რომ არც ეს გახდეს ცუდად და არც ნივთები გაგუფუჭდეს. დედამ თქვა, რომ ბევრი რამე ფასდაკლებული აქვთო და ძალიან კარგ ფასებში ყიდულობო და კომპიუტერი რო ქონდა გაფუჭებული, მაგ პერიოდში მითუმეტეს კითხვის მეტი არაფერი დარჩენო და ესეც უკიდია მათ შორის და მე ძალიან ნასიამოვნები ვარ, იმიტომ რომ ბიტლზი მიყვარს. გამობრძანდი ბატონო, მიესალმე გოგოებს გინეძელიში. სიყვარულზე გვესაუბრეთო რატომღაც ამ თემასო ესე გვერდს უვლით. სიყვარულზე, სიყვარულისთვის დავიბადეთ, მე მგონი სიყვარულისთვის ცხოვრობთ და რაღაცა სიყვარული არის მამოძრავებელი ენერგია, მე ესე მგონია. ყველანაირი, ყველანაირი სიყვარული, არ დავკონკრეტებდი ახლა მეგობრული თუ ცოლქურული თუ სამშობლოსი თუ რა ვიცი, მე ვისიც გინდათ იყოს, სიყვარული არის რაღაცა ესეთი, აი სიცოცხლის ვიბრაცია, მე თუ მკითხა. შეყვარებული ვიყავი ძალიან ხშირად პოლ მაკარტნიდან მოყვარებული, მაიკლ ჯექსონით გაგრძელებული. რა ვიცი მე. ჩემი შვილის მამა, რომელთანაც მე არაფერი არ გამომივიდა, ესე რომ ვთქვა, ცოლქმრული ურთიერთობა არ დაგვილაგდა. მე ჩემი შვილი გავზარდე მარტო დედაჩემთან და მამაჩემთან. დედაჩემს და მამაჩემს სახლში, რა თქმა უნდა, ისინი მეხმარებოდნენ, მაგრამ მე მაინც ვთქვი, რომ მარტო, იმიტომ რომ მეუღლეს მაინც სხვა ფუნქცია აქვს და ბავშვისთვის მეორე მშობელი ეს ძალიან დიდი საყრდენია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არც ერთმანეთი დაგვეხოცავს, არც გუჩხუბია, არც რაიმე გასარჩევი გქონია და მითუმეტეს ბავშვთან ურთიერთობა მამასაც, მამიდასაც, მამიდებსაც, მამიდაშვილებსაც, ბებიასაც და საერთოდ ყველას მშვენიერი აქვს და მეც მშვენიერად მეგობრობ მათთან. სოციალური ურთიერთობა უბრალოდ არ გამოგვივიდა. სიმართლე გითხრათ, თავიდან ეს ჩემთვის იყო დიდი ტრაგედია. ძალიან გულდასაწყვეტი, ძალიან გულსატკენი, მაგრამ რაღაცა გარკვეული დროის შემდეგ მივხვდი, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ ხდება. და ძალიან კარგი იყო, რომ ისე მოხდა ყველაფერი, როგორც მოხდა. მე ვთვლი, რომ ყველაფერი განაზომიერებით ხდება. აი, აბსოლუტურად შეიძლება ჩვენი ტვინი ამას ვერ აღიქვას, რატო ხდება, როგორ ხდება და რისთვის ხდება, მაგრამ საერთო ჯამში დიცურაც რო შეხედავ შორიდან, მაინც გონია, რომ ყველაფერი ისე ხდება, როგორც საჭიროა და ძალიან კარგი, რომ ეს ყველაფერი ასე მოხდა. მე ამ ურთიერთობიდან დამრჩა არაჩვეულებრივი მოგონებები. მე ამ ურთიერთობიდან დამრჩა ჩემ ცხოვრებაში ყველაზე მთავარი ჩემი შვილი, რომელიც ახლა არის 20 წლის, ქვია ანასტასია, გვარად არის კალადოზის შვილი. არის ჩემი მთავარი მეგობარი და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადამიანი, რომელსაც მე ვიცნობ საერთოდ, იმიტომ რომ ამ ახალ თაობას რაღაც უცნაურად მომართული თავი და უცნაური სამყაროს აღქმა და უცნაური მიდგომა აქვს ცხოვრებისადმი და მე მისგან ძალიან ბევრს ვწავლობ. ამასთანავე ბაიადვალიშვილმა თქვა, მსახიობმა, რომელიღაც ინტერვიუში, არ მახსოვს, რაღაცა პატარა ნაწყვეტი ვნახე ინტერნეტში, ხვაიამდენ რამეს უკეთებო შვილსო, მაგრამ ვერასოდეს, ვერასოდეს ვერ გადააჭარბებ აი იმ ბედნიერებას, რომელიც მან მოგანიჭაო. აი, ვერასდროს ვერ გადაუხდი შვილს ამ ვალსო. და არავითარ შემთხვევაშიო, არ უნდა მოაკლო შენ თავს ეს სიამოვნება, იყო დედა და ყავდეს შვილიო და მე მას აბსოლუტურად, აბსოლუტურად ვეთანხმები. ვიღავი 25 წლის ანასტასია რო შემეძინა. საკმაოდ კარგი ასაკი იყო, იცით, მე მაგ პერიოდში უკვე გრძნობდი, რომ მზად ვიყავი დედოფისთვის, მართლა. ჩემი შვილის მამა და მე ვიყავით ღამის სკოლაში კლასელები. მე ღამის სკოლა მაქვს დამთავრებული, პირველი კლასიკური გიმნაზია რო დაიწვა, ბოლო რამდენიმე წელი ღამის სკოლაში ვსწავლობდი. 90-იანები იყო და აი არეულობა და არეულობა თანჩემ ცენტრალურ უბანში და ძირითადად აგარაგზე ვიყავით და აი ღამის სკოლაში კიდე სიარულის ვალდებულება არ იყო, ყოველდღიური სიარულის ვალდებულება და გადამიყვანეს
და მამზადებდნენ რეპეტიტორებთან. და აი იმ ღამის სკოლაში ისიც ანალოგიურად მაგიტომ იყო მოხვედრილი, ისევე როგორც მე და მისი დაც სხვათა შორის ჩვენ ვიყავით კლასელები და შემდგომ აღმოჩნდა, რომ ჩვენ თეატრალურ ინსტიტუტში ერთად მოვხვდით კინომცოდნეობის ფაკულტეტზე და ერთად ჩავაბარეთ და ერთად დავამთავრეთ და ვართ კოლეგები. ასე რომ ეს არის ისტორია, რომელიც იყო ძალიან კარგი, სტერეოტიპულად ბედნიერად არ დამთავრდა, მაგრამ მე ძალიან ბევრი რამე მივიღე ამ ურთიერთობიდან, აი ძალიან ბევრი რამ. ეხლა ეს ზედაპირულად ვთქვი, რაც ვთქვი, თორე სხვა დანარჩენი კიდევ ბევრი კარგი იყო ამ ურთიერთობაში. იმის შემდეგ გავიდა წლები და ახლა მე ვარ მეორე ქორწინებაში და სწორედ აი ამ ქორწინებისთვის მამზადებ და ეთქობა სამყარო. მე სამყარომ გამომიგზავნა აბსოლუტურად ჩემთვის შესაძლებელი. ყველასგან განსხვავებული, ყველაზე მშრომელი, ყველაზე კეთილი, ყველაზე შეგნებული, ყველაზე ღირსეული, მე თუ მკითხავ, პარტნიორი, რომელიც კი შეიძლება რომ წარმომედგინა საერთოდ. ჩემზე არის 4 წლით უფროსი. არის თბილისელი. მაგრამ მასაც ჩემს არის საქმეები აქვს და ძალიან უყვარს სოფელი. და მისი თხოვნითვე მე არ ვაჟღერებ მის არც სახელს, არც გვარს, არც პროფესიას და რა თქმა უნდა ხოვა რომ არ გამომაჩინო ეკრანზეო, არის ესეთი არასაჯარო ადამიანი და მე მის თხოვნას და მის არჩევანს ატევს ვცემ. ასე რომ რატომ არ მიყვებითო სიყვარულზეო, რატომღაც გვერცულითო, გვერცული იმიტომ რომ მას არ უნდა ეს. თორე სიყვარული ისეთი რამეა, ვერს ადგერას ვერავული ფერს. მინდა გითხრათ რომ მე ამ გრძნობით ვარ ძალიან ბედნიერი, ძალიან განებივრებული, ძალიან მშვიდი ამ ურთიერთობაში, ძალიან გაწონასწორებული, ძალიან ჯანმრთელი ურთიერთობა გვაქვს უკვე და კონკრეტულად. ჯერჯერობით მყავს ერთი შვილი, თუ ღმერთი იმედებს, მეყოლება კიდევ. აი ეს რაც შეეხება ამ კითხვას და გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე.